ვიცინა ივანიშვილის უსაფრთხოების კონსულტანტი, რომელიც საქართველოში საფრანგეთიდან ჩამოვიდა ქვეყანაში, არ შემოუშვეს. კოალიციაში აცხადებენ, რომ ივანიშვილი უკვე ორი წელია სარგებლობს ფრანგული უსაფრთხოების კომპანიის მომსახურებით, რომელთა კონსულტანტები თბილისში ხშირად ჩამოდიან. კოალიციაში მომხდარს პოლიტიკურ გადაწყვეტილებად აფასებენ და შინაგან საქმეთა და საგარეო საქმეთა სამინისტროებისგან ოფიციალურ განმარტებას მოითხოვენ, რის საფუძველზე ხდება ევროკავშირის მოქალაქეების ასე უცერემონიო დეპორტირება ქვეყნიდან. მიგვაჩნია, რომ ზემოაღნიშნული ქმედებები არის პოლიტიკურად მოტივირებული და განსაკუთრებით დამაფიქრებელია, რომ ეს უკავშირდება ბიძინა ივანიშვილის პირად უსაფრთხოებას. მიმართავთ საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს, საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს და მოვითხოვთ მათგან ოფიციალურ განმარტებას იმის თაობაზე, თუ რის საფუძველზე ხდება ევროკავშირის მოქალაქეების ასე უცერემონიო დეპორტირება საქართველოდან.